ყოველდღე მოღვაწევი რომ მომკლას, მაგრამ ვერ ავკვდები. როცა სახსრები არა გაქვს, ძალიან ძნელია. ექიმთანაც ვერ მიდიხარ ელემენტარულად. ექიმთან მისვლა მჭირდება, მაგრამ ვერ მივდივარ მე თვითონაც, ოღონდაც ჩემი მიშკა იყოს კარგად. რა გავაკეთო მეთქი? ყველანაირ ტკივილს გავუძლებ, ოღონდ ჩემი შვილები იყვნენ კარგად. გთხოვთ გევაძრებით, დაეხმარეთ მას, როგორ გემოტარებდით, როგორც დედა, როგორც ქართველი ადამიანი. გულწრფელად გეღვაწევით, რომ დაეხმაროთ ჩემს შვილს. სკოლის მოსწავლე რო ვიყავი, ბედნიერი მომავალი მეგონა რომ მექნებოდა. ოჯახი მეყოლებოდა, შვილები, მაგრამ ცხოვრებამ სულ სხვა მხარე შეუმატრიალა. არ მინდა რომ სიცოცხლის ბოლომდე ჯოჯოხეთში ვიცხოვრო. 80 წლის ასაკში რო ვიქნები, უბრალოდ ის მეფიქრება, რომ დედა არ მეყოლება, ოჯახი, შვილები, მაგის მეშინია, რომ უპატრონოდ არ ამომძვრეს სული. ამ ყურძენს აქ გარშემო მყოფ ბაღს მეუნაული და მოხუცი დედიკოული ჩემთვის ძალიან დამამცირებელია. ექიმმა მითხრა ოპერაციის შემდეგ მხედველობა 30%-ით აღმიდგება. ოპერაცია კი არა, საჭმელის ფულიც კი არ მაქვს. ჯერ მეუღლის გარდაცვალება, მერე კი მის ვაჟს დიაბეტის გამო მხედველობის 99% წაერთვა. ამას ისიც დაემატა, რომ კიდურები მთლიანად დათრომბილი აქვს. საბრალო დედის გულში ყოველ წუთს შიშია, რომ ქვრივობიდან შვილმკვდარ დედად გადაიქცევა. საბრალო კაცს თუ არ შეიცოდებთ, მოხუცი დედა მაინც შეიბრალეთ, რომელიც მთელი თავისი ცხოვრება სიღატაკეში, ავადმყოფობასა და გლოვის სამოსშია. თუ გსურთ, რომ ამ კეთილბებოს სიცოცხლის უკანასკნელი წლები ჯოჯოხეთურ წამებად არ ექცეს, მაშინ გადავარჩინოთ მისი შვილი და დედა ღვთისმშობელი ჩვენს შვილებს ამყოფებს თავისი კალთის ქვეშ.